სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე მშობლიურ სოფელში სნოში იმყოფება. პატრიარქმა სნოში შეკრებილ მრევლს უმასპინძლა, მოხევებს ყოფითი პრობლემების შესახებ გაესაუბრა და დალოცა. ადგილობრივებთან ერთად სნოს საპატრიარქო რეზიდენციას თბილისიდან ჩასული მომლოცველებიც ესტუმრნენ. ყაზბელის რაიონის და თბილისის სკოლების მოსწავლეებმა რეზიდენციაში კონცერტი გამართეს. გუშინ კი უწმინდესი დარიელის ხეობაში იმყოფებოდა. მან ხეობაში მდებარე მთავარანგელოზის სახელობის სატაძრო კომპლექსი და კელიები მოინახულა, სადაც სამშენებლო სამუშაოები ჯერ კიდევ მიმდინარეობს. პატრიარქი ხევში რამდენიმე დღეს დარჩება. ეგრო ჩამოდის მთელი მედი ძლევა ხალხს, მერე და ხმარებებს გზავნის უხელგა, რაც კი შეიძლებას ეკონომირო დუჟის ჩვენს ხალხს. დაფანტეს, სულ დაფანტეს რაიონი მთელი და სალის. ყოველთვის უწმინდესის ჩამოგზავნება ჩვენთვის არის დიდი სიხარული. ჩამოდიან სხვადასხვა კუთხეებიდან, რომ გაიგებენ და ყველა რაღაც ისე, აი რომ თხოვთხოვენ, რომ წაბზანდით უკვე რაღაც დასვენებიდან და მაინც არ მიდიან. აი უბრალოდ ყველას უნდა იქ ყოფნა. ეხლა მადლი ტრიალებს, უბრალოდ დგომა და მეტი არაფერი.